იტალიის პრემიერ-მინისტრი ჯორჯია მელონი უკრაინის დედაქალაქ კიევს ეწვია, რათა მხარდაჭერა გამოეხატა უკრაინისთვის თავისუფლებისა და სუვერენიტეტისთვის ბრძოლაში. მისი გზავნილიც ჯო ბაიდენის მსგავსი იყო. იტალიის მხრიდან უკრაინის მხარდაჭერა ურყევია. მელონის ხელისუფლებაში მოსვლიდან ეს არის მისი პირველი ვიზიტი ომში ჩართულ ქვეყანაში. მანამდე კი სარაკეტო თავდასხმა მოხდა ქალაქ ხერსონზე, რომელსაც 6 ადამიანი ემსხვერპლა. პრეზიდენტმა ზელენსკიმ თავდასხმას რუსეთის ნამდვილი სახე უწოდა. ქალაქ ხარკივში კი გამნაღველები უკვე რამდენიმე თვეა მუშაობენ. როგორც ცნობილია, ამ ადგილებში უკრაინელ და რუს ჯარისკაცებს შორის აქტიური ბრძოლები მიმდინარეობდა. ახლა ტერიტორიას უკრაინელი სამხედროები აკონტროლებენ. აფეთქებები ხშირია, რადგან მოქალაქეები დანაღმულ ადგილებში მოძრაობენ. ხშირად ფატალური შედეგები დგება. თუ კიცოცხლები გადარჩნენ, სერიოზულად ზიანდებიან და კიდურებსაც კი კარგავენ. რთულია ასევე სამედიცინო დახმარების მიღება. ჯანმოში აცხადებენ, რომ 1200-ზე მეტი სამედიცინო დაწესებულება დაბომბვის შედეგად დაზიანდა. 173 საავადმყოფო კი სრულად განადგურდა.